საქართველო, უკრაინა და მოლდოვა უნდა გახდნენ ევროკავშირის წევრები. Ამის შესახებ ევროკომისარმა გაფართოებისა და სამეზობლო პოლიტიკის საკითხებში შეფასება ფულემ გერმანულ გამოცემასთან ინტერვიუში განაცხადა. Მისი თქმით, ევროკავშირის წევრობის პერსპექტივა აღმოსავლეთ ევროპის ამ ქვეყნებისთვის შესაძლოა საუკეთესო სტიმულად იქცეს რეფორმების გატარების კუთხით. 27 მაისს ევროპულ და ევროატლანტიკურ სტრუქტურებში ინტეგრაციის საკითხებში სახელმწიფო მინისტრის პირველმა მოადგილემ დავით დონდუამ მონაწილეობა მიიღო მრგვალმაგიდაში, რომელიც საქართველოს საგარეო პოლიტიკის პრიორიტეტებს მიეძღვნა. Შეხვედრა ჰააგის გლობალური სამართლის ინსტიტუტის მიერ იყო ორგანიზებული. 30 მაისიდან 27 ივნისის ჩათვლით საზოგადოებრივი მაუწყებლის მეორე არხის ეთერში გავა საქართველოსა და ევროკავშირ შორის ასოცირების შესახებ შეთანხმების განმარტებითი ვიდეორგოლები აფხაზურ, ოსურ, აზერბაიჯანულ და სომხურ ენებზე. ვიდეორგოლებში არასამთავრობო სექტორის წარმომადგენლები განმარტავენ ასოცირების შესახებ შეთანხმების რვა კარს და ყურადღებას ამახვილებენ ხელშეკრულების გაფორმების შემდეგ საქართველოსთვის მოსალოდნელ დადებით შედეგებზე. ორივნის ქართულმა ბიზნეს კომპანიებმა ეროვნულ ბიბლიოთეკაში მათ მიერ წარმოებული პროდუქცია გამოფინეს. გამოფენაში 20 კომპანია მონაწილეობდა. ღონისძიება ევროკავშირ საქართველოს ბიზნეს საბჭოს ორგანიზებით გაიმართა. გამოფენა თბილისის შემდეგ ბრიუსელსა და ევროპის სხვადასხვა ქალაქებში მოეწყობა. ღონისძიება მისნად ისახავს ქართული პროდუქციის პოპულარიზაციას და ევროპული კომპანიებისათვის ქართული საექსპორტო და საპარტნიორო პოტენციალის ჩვენებას. გამოფენა ოფიციალურად პარლამენტის თავმჯდომარემ დავით უსუფაშვილმა გახსნა. Immigration გავლენა მიწის გასხვისებასა და სოფლის მეურნეობის განვითარებაზე საქართველოში. Ამ სათაურით 3 ივნის მეორე შუალედური ანგარიშის პრეზენტაცია წარმოადგინა ფონდმა ევროპული ინიციატივა ლიბერალური აკადემია თბილისი. Პროექტის მიზანია შეისწავლოს სასოფლო სამეურნეო დანიშნულების მიწის უცხოელებზე გასხვისების შედეგად წარმოქმნილი კონფლიქტები. Ასევე აგრარულ სექტორში განხორციელებული პირდაპირი უცხოური ინვესტიციების პოზიტიური ეფექტი. ევროპული ინიციატივა ლიბერალური აკადემია თბილისი აღმოსავლეთ პარტნიორობის სამოქალაქო საზოგადოების ფორუმის წევრი ორგანიზაციაა.